ჩვენ ორი წელი აქვს ფუნქციონირებ გახსნილები ვართ და რაღაცა ჩამოყალიბდა დიოგენემ დაიმკვიდრა ეს ნიშა. ჩვენი მაღაზია არის უფრო სალონური ტიპის მაღაზია, თქვენ ალბათ როგორც გადავლეთ თვალი და თავადაც დარწმუნებული თამაში. აქ უამრავი შეხვედრები იმართება, უამრავ ადამიანს ხარდასაჭერი ასე ვთქვათ აქციები გაუბართეთ, გვაქვს ხომ შეხვედრები ყოველ პარასკევს წერლებთან, პოეტებთან, მხატვრებთან, მთარგმნელებთან და ასე შემდეგ. და დღეს დღევანდელი საღამო რაღაცა გამონაკლისი არის, იმიტომ რომ პარასკევი დღე ჯერ არ ყოფილა აქ მუსიკალური საღამო, ხოცა შემოკობით ხოლმე და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ ფაქტს, რომ აი ეს რაღაცა გამონაკლისები უნდა გაგვეკეთებინა. იდეის ავტორი თუ არ ვხვდები არის ნინო, ჩვენ თანამშრომელი ნინო გურული, რომელიც ძალიან გულისხმიერი ადამიანია, ყველა ჩვენგან ძალიან უყვარს, აგერ ნინო აქ არის და იმედებს ჩვენაცრულებს სიტყვას იტყვის. და რა ვიცი, ისე წარმატებული და სასიამოვნო საღამო გისურვებთ და ხშირად გვესტუმრეთ ხოლმე დიოგენეში, იმიტომ რომ სულ ეს რაღაცები ხდება, ვცდილობთ რომ რაღაცა გავახალისოთ ცხოვრება ჩვენი. და აბა მოდი ახლა მოგესალმებით, გულახდილად ვიტყვი რომ მე ხალხსველოდი, მაგრამ არა უშავს. მოყვარული და თავარაი გულიანი ხალხი აქ არის ყველა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება დღევანდელ საღამოს, პირველ რიგში რა თქმა უნდა მე მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო წიგნის მაღაზია დიოგენეს, ამ საღამოს ინიციატორს, რომელსაც ეს აზრი აი ეგრევე სპონტანურად მოუვიდა თავში მეგობარს ჩემსას ნინო გურულს, რომელმაც ნახა ინტერნეტში ჩემი განცხადება ბატონ არჩილის თაობაზე და შედგა მოლაპარაკება და დღეს ჩვენ ვართ მომზრენი ამ ძალიან მნიშვნელოვანი საღამოსი. თრიანად ადმინისტრაციას, დიოგენეს ადმინისტრაციას მინდა დიდი მადლობა მოუხადო. რაც შეეხება დღევანდელ საღამოს, მე მინდა წინასწარ გითხრათ, რომ წარგენო მართლა ბატონ არჩილს აჭირდება, მაგრამ მინდა გითხრათ შემდეგი, რომ საკმაოდ დიდი ხანია ბატონ არჩილის კონცერტი, ასეთი პერსონალური კონცერტი და მით უმეტეს მარტოს, ესე იგი მის მეწყვილეს მაყვალა ფოტკოველის გარეშე კონცერტი არ ქონია, თან ძალიან დიდი ხანია და ამიტომ ნუ ვიქნებით მკაცრნი, თუ რაღაცა ისე ვერ გამოგვივიდა, თუ რაღაცა შეიძლება შეგვეშალოს ან რაღაცა ვერ აიწყოს. ყოველ შემთხვევაში დღევანდელი კონცერტი არის გულისხმიერების და ქველმოქმედების გამოხატულება პირველ რიგში და ბატონი არჩილისთვის, როგორც მომღერლისთვის იმის დამტკიცება, რომ ის დღესაც საზოგადოებას ძალიან უყვარს და ძალიან მნიშვნელოვანი არის მისთვის. დაახლოებით კვირანახევრის წინ მე ტელეკომპანია ობიექტივში გამოვიყვანე ბატონი არჩილი და ჩვენი მეგობარი მწერალი მხატვარი მარსიანი აგერ გახლავთ, სადაც ვისაუბრე მათ ტალანტზე, მათ შემოქმედებაზე და მათ მძიმე პრობლემებზე. დღეს დილით რადიო პიკის საათში გახლდით მე და ბატონი არჩილი და იქაც იგივე საუბარი იყო, იქაც და იქაც ბატონ არჩილმა რამდენიმე სიმღერა შეასრულა და თავი ის არის, რომ ხალხი რეკავდა და ისეთ სიყვარულს და ისეთ სიტყვას გამოხატავდნენ პირდაპირ ეთერში, როგორც ობიექტივში, ისე პიკის საათში, რომ ეს უფრო უბრალოდ მოულოდნელი იყო ჩემთვის. წარმოიდგინეთ, ობიექტივში დარეკა 92 წლის ქალმა, რომელიც ძლივს ლუყლუყებდა ფაქტიურად და ისეთ რაღაცებს იგონებდა, მოიგონა თურმე, სადღაც მეზობლად ცხოვრობდა და ეს უბნელები და ახალგაზრდობა და ბატონი არჩილი ახალგაზრდა და ასე შემდეგ, დღეს დარეკა 92 წლის ქალმა პირდაპირ ეთერში, რომელიც იყო ესე იგი ცრემლებამდე ლამის აღთავანებული, რომ მოისმინა გამახსენდა ახალგაზრდობა შემდეგ. ელემენტარული რაღაცა არის, რომ
21 საუკუნე მოვიდა და რაღაცნაირად ჩვენ-ჩვენი წარსული, ჩვენ-ჩვენი წინაპრები, ის ტრადიციები, ის კულტურა გვავიწყდება, შემოდის რაღაც ახალი ფსევდოღირებულებები, ზოგი არ არის ფსევდოღირებულება, მაგრამ უმეტესობა ფსევდოღირებულებებია, ჩვენი შვილები და მომავალთაობა იზრდებიან უკვე რეპზე, რაღაც ტექნომუსიკაზე, ელექტრონულ მუსიკაზე, ესეთი რაღაცეები. აღარავის აღარ ახსოვს ცისფერი ტრიო არჩილდა მაყვალად ჩიხვაძეები, თითქმის აღარავის აღარ ახსოვს, მაგრამ დღეს თქვენ რო აქართ, ეგ მაგის დასტურია, რომ მართალია მცირერიცხოვანი საზოგადოებაა, მაგრამ მაინც მნიშვნელობს ეს დღევანდელი საზოგადოებისთვის. მე მინდა გთხოვოთ, რომ იყოს შეკითხვები, იყოს საუბარი, ერთ ან ორ სიმღერას შეასრულოს, მერე შეისვენოს ბატონი არჩილი, შეეკითხეთ, სიამოვნებით მოგიყვებათ რაღაცებს წარსულიდან. რაც შეეხება ბილეთის თანხას, ნოეს სუბდაწყლის ქველმოქმედებაა და აგერ დგას შესაწირი ყუთი, როგორც ჩვეულებრივ საქველმოქმედო საბუთებზე ახლომე და გარდა ბილეთის თანხისა, თუ ვიღაცას სურვილი ექნება, რომ ესე იგი შესაწირი გაიღოს, აგერ არის ეს ყუთი. ანუ სიმბოლურ ხასიათს ატარებს დღევანდელი საღამო. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მომზენებისთვის, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა დიოგენეს და უთმო ფასპარეს, ჩემ მეგობარს არჩილს. მიდის ქართველ მუდუმეთეს ქართველი ადამიანის გულთან, ვიდრე ქართველებს ძალიან მომბერი ხალხი ვარ და ძალიან თბილი ხალხი ვარ. სიყვარულო, ასეთი სიმღერა. სიყვარულო, ვინ რა იცის რა ხარო, ხილავი სადკი ვარი ბრმახარო და მიღამდა გულირეთა ვახარო ის ხადარჩა თავი ქოზე ვახალო და მიღამდა Thank you.
წარმოდგენილი არის, ну, ძალიან მცირე ნაწილი, მაგრამ აი ყველასათვის ცნობილი ეს კრამფირპიტა, კომუნისტების დროს გამოცემული მაყვალა დარჩილ შიხვაძეების კრამფირპიტა დიდი და წარმოდგენილი არის 2000-იან წლებში გამოცემული ერთი CD დისკი და ერთი კასეტა, აუდიო კასეტა, რომელიც სამწუხაროდ მცირე ტირაჟი იყო და დამთავრდა, არსად გაყიდვაში აღარ არის, თვითონ ბატონ არ შესაძ აღარ აქვს. ეს ერთი კასეტა ბებაჩუკა და მეკონდა შენახული სამახსოვრო წარწერით და ეს წარმოიდგინე ცარიელი ფუტლერია, დისკიც კი აღარ არის შეგნით. ეს უნიკალური ფოტო, რომლის ამოღება ვერც კი გავგვედეთ ჩარჩოდან, გადებულია პოლონეთში 79 წელს, ხო თვარსები, 79 წელს პირდაპირ პოლონეთის ორკესტრეროსთან ერთად კონცერტის მერე ეს უნიკალური ფოტოა და ერთადერთი ეგზემპლარია. აი ეს ჩონგურებით, აი როგორები იყვნენ ახალგაზრდობაში თქვენ ხედავთ და რა თუნდა მის ნახვა გახსოვთ ტელეეკრანებიდან როგორები იყვნენ ახალგაზრდობაში. რას უნდა ერთად ახლა შევიდეთ. ზნობიერი ადამიანს უნდა გაიცნოს რაღაცები, აი ეს გზა მოკლეა, ეს დაშტანდურა სიმღერები არ მაქვს მომატებით. Мойсмит симера гробело. Садмодихар гробело. Андарити агипсия. Ευτυχώ μα είσαι μου.
ხომა ერთი ხომა ის ამოა სანი მოცურავე არჩევებული. მაშინ მოეწყეთო ტექნიკურ ინსტიტუტში ისრებელზე და ტრანსპორტს მივდივარ და დავამთავრეს და პარალელურად 79 წელიში უკვე თან გიტარა მიყვარდა სიმღერა მიყვარდა. ფილარმონიაში მოვხვდა აი დამას. Ну, адре цекავდი კიდეს ბოხოთი დაрахვალიზე არგოთიციამდე ბეარი. ბოხოთი სამ ვარანცავზე პირველი ისინი ადრეულ პერიოდში შეიძლება 97-8 წლებში ვარანცავზე მუნჯების კლუბი იყო ზემი და იქ გვარჯი შეხდა. მერე მოხდი, მერე გადავედით პოლიტექნიკურ ინსტიტუტში და ასტრებაზე. განსამში ცეკავდი. მუსიკალური განათლება არ აქვს ბატონო? მუსიკალური განათლება არ აქვს. საკმარისი სწორმა მაკროაზე ჭირდება მე, მეტი არ არის საჭირო. ესე რომ ლექცია წავიკითხე და ნუ შემდეგ თურქის კლუბში გადავედი კაპო ფტემიშვილი იყო ხელმძღვანელი. კაპო გუჩიჩი დირექტორი იყო ნაკოვის. Вот и кцепа. Параллельно гайкна театр. Иктяш ставити Лавренневис разломи дадгез да Успенский тамаш. Ну, а эти гаджи арва верчердебоди, мне эти гусенаре хаве ра. Орган вечере. Это рагацесме, мне воре дипломи саведе, мне воре могласит дамамдаре. Ну, эсе гачеребоди арвега, наршемез, эсе ро გამოსვლა გარე დამზარი ხაბი მეყურებინ და ცოტა სნიტომზარის რომ ესე იგი განსაკუთრებული ვიტა ძალიან ბევრი ნაცნობები აი არ ფასისე რომ აი ამას მეგობრები ჩემი თორე მეგობრები მეგობრები უკვე დავყარდით ხუთი მეგობარი უკვე გარდაიცვა ჩემ ხელე სკოლის მეგობრები სკოლის შემდეგი ფილარმონიაში რამდენი გარდაიცვალა ჩემ ხელები. რელოს მოცეკვაებია სამივე. ეს არცერთი აღარ არის საცხარი. აი ეს გარი გამარჯვე იმაში. ბიბლიოთეკა საჯარო ბიბლიოთეკის უკან ეკლესია რა. აი ეს იქ იყო და გიორგი იყო მე მგონი. აი ქცენი მოკდოთ წავიდა. ეს ზალინაშვილები ზალინაშვილები ორივე დაიხოცა. ეს გიაჭი რა კაზევიცი. ესაც გარდაიცვა და ეს გენო ნადერკის გემო ონაშვილი. მომღერალი იყო და თან თაითოთ მოცეკვავე იყო, მაგრამ სიმღერა დაიწყო. გემო და რა ეს. ეს ჩვენ ვარ საბოვი ახლა ამერიკაში ამ ის ოჯახთან ერთად ღერიანი ფოტოშორის კამარში რესტორანში და ეს ორკესტრი ალბერტი ნახავე ხალხი აღარ არის ეს ხალხი ისე რომ თამამთან ეს მერაბ შეფაშვილის დედა ჯულია მურადელი შეფაშვილი აი ეს და ეს ორკესტრი როდის ჩვენ როდის ის მივიდა 19-წელი იყო ერთი წელიწადი ვიყავით. ხოლო და მე რაღაცაში რაღაც ამბებზე წამოვედი, თარიღი რაღაცა кай საქმე მქონდა. და რაღაც წამოვედი. ო, მე გემზე მივდივარ. ყველაფერი გახსენი ისა და სწავლე მხარ. ერთხელ მაი მეგობრულად გამიყიმე შუბლი გახსენე ექსი
კვილებს ლავის მოგეს გაეცალავის გულისთვის საიდან იწყება იმ სათავეებიდან მახსოვს აჩიკო სიმღერები ვაიქრე მაშინ ხო არჩის და მაყვანა ჩიხლაძეები და ახლა ჯობა ხუბლები ვარ მეოთხე კლასიდან რაღაც საოცრად შეყვარებული ვიყავი გოგონაზე რაღაც ღაფრულად აი სიმღერები მახსოვს მაშინ და იმასთან კავშირში ეს სიცხოვრება იყო რაღაც არანორმალურად ლამაზი ჩემი ბავშვობა თქვენი მეშვეობით ბატონო არჩი და მე ახლა ამ გადასახედიდან ამ ჩვენ ქუჩაღარასაკში ვარ და მართლა ის ისე ვიგივე არაფერი არ ცვლის დღეს სულის განცდებს და მარადილად რჩება ეს მართლა მოსალოცებელია დამიჯერეთ და თუ ვინმე ეჭვებარებ ამაში დღევანდელი საღამო ალბათ ამეჭვებს თუ ბოლომდე არა, ყოველ შემთხვევაში საბოლოოდ მაინც დაუკარგავს რომ
ის თვითონ ქართული სიტყვაც როგორც ეს სული ეს მარაბისობას გა სულ ანუ ეს არის უცხედი რეალობა და რაც უფრო ასაკში შევდივართ ეს იგზნობა ხა ბატონაში სადაც უთხარი რომ ახლა თქვენ უკვე ასაკში ხართ მეთქი მაგრამ აი ხომ შინაგანად გზნობთ რომ არის ის რასაც დროის სახვარი ხელი არ შეეხება და პირიქით რაც უფრო სხვადასხვა ასაკში შევდივართ რომ დაკვირვება უნდა ამას და აი ეს დაკვირვების ვექტორი რომელიც ხშირად აი ჩვენი დამძიმებული მატერიალური ყოფის გამო, უბრალოდ ყოფის გამო კი არა, ჩვენი აზროვნება რო არ მიდრეკილი აქეთკენ უფრო ჩვენი აი ესე მომართული წვინი და ამის გამო ვერ აღვიქვამთ. აი როცა ვეხებით პირდაპირ აი ესეთ სიმღერებს, ასეთ გამონათებებს იქიდან, მაშინ ადვილად გვაბრუნებს, აი გვეხმარება იმაში, რომ ჩვენ ისევ იქ ჩავიდეთ ჩვენ სათავეებთ, რომელიც ხშირად გზას ასე გვავიწყდება და ამის გამო ჩვენი ფრთები გვიმძიმდება სწორედ და მე რა შავთეთრი ხდება ხოლმე და მე ვიწყებ ლანძღვის ცხოვრების ამის ათეიზმამდეც კი მივედით ბოლოს და აი ესე ყველაფერი გვიმძიმდება და სწორედ ხელოვნება და ნამდვილი ხელოვნება და აი ეს ადამიანები რომლებიც ამ ხელოვნებას ასე ლამაზად და მთელი გულით ემსახურებიან არიან ამ ჩვენ გზაზე ამ ჩვენ ცხოვრების გზაზე მართლა მანათობლები სულს რო გვათქმევინებენ ამ უდაბნოში თუ ამიტომ მოდით იმას კი არ დავეცადოთ უფრო რომ რაღაც უფრო ისე მატერიალურად როგორმე თავრობები შეიცვლებიან და უკეთესად ვიქნები და დენის გადასახადი დაიკლებს და ძალიან დიდ შეცდომაში ვყავართ რაღაც დიდ ძალას მეგობრებო გადაგდებული ასე რომ ვთქვათ რა მასალ ჭალებში რომ ვთქვათ რეალობა კიდე ის არის რაც ამ წუთას არ ხდება და ვისაც ალბეთ არ მგონია რომ რომელიმე ჩვენთაგანმა არ იგრძნოს შეხება რაღაც იმას და რომელიც უფრო მაღლა ღირებულია, ძიმეა და ნამდვილია ვიდრე ის ყველაფერი რაც წარმოვალია და კიდევ ერთხელ გრძნობ ჩვენ ამას ამ წუთებში და ალბათ სახშიც გამხვება და სხვებსაც გადავდებთ ამას და ასე ერთობა წუთის სოფელი ჩვენ თვითონ ჩვენი ადამიანობა ნამდვილი არის რასაც ქვია მოსახვეჭი გვაქვს განგებამ ეს რაღაცნაირად ესე ბუნებრივად აი სახის კანივით და ორი ხელივით და ორი ფეხივით არ მოგცემ სამზარეულო ეს ეთქობა ჩვენი ის მოსაწევი ჭირნახულია ის სიყვარულესაც ვეძახი თუნდაც ღმერთი რომ ჩვენ და მოვიმუშაკოთ აი ჩვენი ღვაწლი ჩვენი ნებელობის აქტიურობით ჩართვით სხვანაირად ალბათ ისევ ინსტინქტის დონეს დავრჩებოდით იმიტომ რომ ცხოველებს ეს ინსტინქტურა და ეს ფეისბუქში წავიკითხე ესეთი ის უკვე მაგალითი ერო ბავშვი ეკითხება რომ აი ძაღლი ადრე კვდები 10 წლის არის ძაღლი და ინექციას უკეთებენ და აძინებენ და ბავშვი ეკითხება რა გზნობა გაქო და ბავშვი ამბობს რომ ეს ძაღლი 10 წლის მეტი არ იცოდი იმიტომ მეტი მას არ ჭირდებოდა მან ისედაც ის რა არის სიყვარული ბულება და ეთყობა ადამიანებს უფრო ბევრი დრო გვინდა და ამიტომ განგებამ მეტი დრო მოგცა რომ მიხვდეთ ამას და ამათ კიდე ისედაც იციან და მეტი ამათვის საჭირო არ არის ამიტომ ეს ძვირფასი დრო რომელიც ამ ქვეყნად მოგვეცა მე მგონი უფრო საშუალება და რა თვითმის არის ჩვენ ასე გვეგონა თავიდან მაგრამ აი ზუსტად იმ კომუნისტურ ეპოქაში მე მინდოდა კითხვაც დამისვა როცა თითქოს გარეგნულა და ათეიზმი იყო მატერიალიზმი ყველაფერი მაგრამ აი ეს იყო წყალქვეშა დინებები რაღაც ნამივით ჩვენი სულის მასაზრდოებელი სიმღერის სახით ნახატის სახით ის თუნდაც ინდური ფილმი იყო ის არ რაღაც იმ წვდიაში რაღაც შემონათებები შემოდიოდა აი ესეთი განათი აი ამას მოუყავდით დღემდე ამიტომ განგება იქაც არ გტოებდა არავინ არ თქვას რომ ეს ხო რეალობა იყო რომ ის მაშინ ყველაფერი ცუდი იყო და რაღაც გამორიცხული ამ ხელა სისტემას თუნდაც იმით რომ აი გრიგორობაკიძე არ იყოს ჩვენ რო იქ ყველაფერი იბადება იზდება კვდება რომ გვასწავლდეთ ღედაღან განა ეს ჩვენში პროტესტს არ წარმოშობდა მე მაგათაც წმენამდე ამან მომიყარა სხვათაშორის 22 წელს ვიყავი ინსტიტუტი რო დაუთავრე და როდესაც წავაწყდი, როდესაც ფიქრობდი, რა თეისტი ვიყავი, მაგრამ რო ვკითხულო, როგორ იბადება, ისე უკდება, მოუკდება, არასდროს არ უკი, ამან მე შოკში ჩამანდო. და ჩემთვის ეს ხდა სწორედ мотиваცია, რომ მეძებნა გამოსავალი. ამეთ შეხში მომაქცია და აი ზუსტად მე მოხდა ეს ყველაფერი, ასე რომ იმანაც კი დაგებითის გამოდა. თავსაც იგაცხადა ხო ბევრი. ეს ისეთი რეალობის წინაშე ვდგავართ დღეს. უბრუნდებით ისევ საკუთარ თავს და მადლობა ბატონ არჩილს და მე ვინატრებდი რომ თუნდაც ეს ხმა ახლა რო არის ახლა რაღაც ფორმით რაღაც დაფიქსირებული ყო ან
დისკებით ჩანაწერი, იმიტომ ის კი მაშინდები შეძბარი, მაგრამ აი ახლა ის აჩიკოს აი ეს საოცარი ხმა, რომელშიც უკვე შემოდგომის იქ ჯერისედაც სევდიანია სიმღერა, პლუს აჩიკო რომ უყურებს თავის ცხოვრებას ამ სიყვარულ დამტყვარი კაცი თავის შემოდგომას და ზამთრას რო უახლოვდება, აქ უფრო ორმაგად ტკბილი ხმა კი არა, ეს უფრო მეტი ალბათ სულის გამონანაჟონი თუ რაც დავარქვათ, ვიკვებები ამით და ვიზრდები და კიდე ერთხელ დიდი მადლობა და გიორგის მადლობა განსაკუთრებით, ეს თვითონაც ის სატრაპეზოები იმდენი გააკეთა და აკეთებს კიდეც და კიდე მეც გააკეთა. მადლობა თქვენ ყველასთვის მოგვიგზავნეთ და ვინც არ მოგზავნა იმას. გაიხარე. მე ნამდვილად არ ვიცოდით ამ რეკას ახლობელება და მაპატიეთ ახლა ესეც. არ ვიცოდი მე ახლა ესეთი საღამოთი იყო, თორე ნამდვილად გავწევდი პროპაგანდას და მოვიყვანდი უფრო ჩემ ეუღლეს წამოვიყვანდი. აი ახლა თქვენ გამახსენეთ ის პერიოდი. ჩემი ახლა მე ვარ 60 უკვე გადაცდი, ну 60-ის დაახლოებით და ისეთი რომანტიული იყო ის პერიოდი, ეს სწორედ ქალბატონი მაყოლა და ბატონი არჩილი რომ მოვაწევდნენ. მე მახსოვს თქვენი დუეტი ბატონო არჩილება საქართველოში, ვინც ცხოვრობდა იმ პერიოდში, რომ თქვენი დუეტი არ ახსოვდეს. იმდენად ჰარმონიული. ისეთი ლამაზი იყო მათი ხმის ტემბრი ორივესი. ახლა მე არ მომისმენი არასოდეს ცალკე. ეხლა სიამოვნებით მოგისმინეთ ბატონო, მაგრამ ესე მენატრება, იცით თქვენი, აი დუეტის მოსმე კიდევ და თუ არსებობს, არის ალბათ, არის ალბათ თქვენი ან კასეტა ან რა იქნება და დიდი სიამოვნებით შევიძენ და მოგისმენთ და თვითონ ის პერიოდი იყო ისეთი ლამაზი, აი მიუხედავად იმისა თქვენ რაც ბრძანეთ ახლა რომ ეს სულიერება თითქოს არ არსებობდა თითქოს რაღაც რელიგიიდან და ძალიან შორს ვიყავით, მაგრამ მე რომ ახსოვს იმ პერიოდის რომანტიკული ესეთი რაღაც იასრული ისეთი იყო, იმიტომ რომ მაშინ ნამდვილად უყვარდათ ადამიანებს ისეთი ლამაზად რაღაც ფერი ფერს გარდა ქალი ქალს კაცი კაც ჩემთვის პირადად მე ხა ვერასოდეს ვერ ვიტყვი იმას რომ მე ნატრება რომ აი რაღაცა არ დაბრუნდება რა თქმა უნდა წარსული ალბათ არასოდეს და არ განმეორდება ეს დროის უმობელი კანონია მაგრამ აი ვისურვებდი რომ ის სილამაზე რაც მაშინ იყო და ის რომანტიკულობა რაღაც ცოტა მაინც კონდეს ჩემ შვილებს და მათ მომდევნო თაობას აი ის სილამაზე არ მინდა რომ დაეკარგოს რაც საქართველოში მარჩი და ზოგადად საქართველოში კი არ მეგონი თემსოპლოში ასეთ რაღაც გაიხარე დიდი მადლობა აი სრულიად შემთხვევით ფორანი ქვია სიმღერას Migoras, borani migoras, migoras, dane na mide, da verde shen chemo nigoras, doktor khas anare da pshvide, drumide suka nar brunadeba. Дачкнопс рац ловец гада Кыхна сухойла бердега Ламази згабр без гарда Нурмири сука нар брун деба Дачкнопс рац ловец гада Сухана бердега, ламази завтр без гарда. Иго не в него бреса не гора, лам дептам сау барсага. Сасула лома да цикара, Сасула нишас далаба Друй го ху и радрой ху Тесам биси кетесулес Кепзерум сам талеви гэнто гуда Лариби амлев дихнулес Друй го ху и радрой ху
საუდის იმედეს უულებ კებზე რომ სანთები გეწოდა ნარივი თავლები ხნულებ ნარივი თავლებდი სალაპარაკო მიკროფონია და ეს ოგერტონე ვიტარკება რაც ხმაში ბაბა დიახ ხო ერთი მიკროფონთან საუბარი ამიმაჯება და თუ ისმის ვეჭო მე ძალიან მოხარული ვარ რომ ბატონი არჩილი გავიცანი ჩემი მეგობრის გიორგი ბუნდოვანის მეშვეობით ბატონი არჩილი ჩემ ბავშვობის ერთ-ერთი კერპი არის ქალბატონ მაყვალასთან ერთად. აი ჩემ ბავშვობის დროს განსაკუთრებით პოპულარული იყო ორერას მომღერლები, დიელო, ჟერო და აი ქალბატონი მაყვალა და ბატონი არჩილი აი ამ როგორ გითხრათ მუსიკალური თაიგულის შემადგენელი ყოველები იყვნენ ჩვენთვის. მაშინდელი აი საბჭოთა ბავშვებისათვის. მართალია საბჭოთა პერიოდი იყო, მაგრამ რაღაც კარგი მაშინაც ხდებოდა. მაშინაც არა, ახლა არ ხდება ისეთი რაღაცები ხელოვნებაში სამწუხაროდ მაშინ რო იყო. მაშინ მაღალი პროფესიონალიზმი იყო, ნიჭი იყო და რაღაცნაირად სხვაგვარი სულიერებაც იყო. და ალბათ ამით უძლებდით ჩვენ იმ საბჭოთა წნეხს. აი ბატონი არჩილი და ქალბატონი მაყვალა ძალიან მრავალფეროვანი რეპერტუარით გამოირჩეოდნენ. აი სხვადასხვა ენებზე შესრულებული სიმღერები აქაც მოვისმინეთ. განსაკუთრებით მიყვარდა აი ეს ინდურ სიმღერას რომ ღერიან, თითქოს ინდუელებად გარდაისახნენ. ისეთი აი ხმები, აი ნამდვილი ინდუელების ხმები მესმოდა. ქალბატონი მაყვალა ცოტათი თავისი ფიზიკურადაც ინდუელქალს ცოტათი წააგავს. და ეს რაღაცა, ну, ალბათ ფილმში იქნებოდა ეს სიმღერა, რამდენადაც არის ინდური ფილმები, მაშინ ვერ გამოდიოდა და ალბათ იქიდან არის, რა ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ განსაკუთრებით, ესე იგი, ჩვენს მეხსიერებაში ეს სიმღერა დარჩა სწორედ ბატონი არჩილისა და ქალბატონი მაყვალას შესრულებით. იმდენად ძლიერი იყო ეს ზემოქმედების ძალა, რომ წარმოიდგინეთ, ერთხელ ეს ალბათ ქორწილში მივდიოდი მე და ჩემი და ახალგაზრდები ვიყავით რა ხმაწვილები და მანქანაში ვიყავ და ღიღინი დავიწყეთ ამ სიმღერას. ასე იყოს ინდური საიდან მიგვეცოდნებოდა. ისე მოეწონა ბიჭებს, კიდევ გაიმეორე, კიდევ გაიმეორე, ამ ჩვენა მომღერლები ვიყავით, მაგრამ ესე იგი აი ისეთი ხიბლი ქონდა ამ სიმღერას, ამ დიდებული მომღერლების შესრულებით, რომ ჩვენც კი გავგავგენილა სიმღერა. და რა ვიცი, ძალიან მიხარია, რომ ბატონი არჩილი დღესაც ფორმაშია, ასე შესანიშნავად დღეს და აი დიდი იმედი გამიჩნდა, რომ ქალბატონ მაყვალას და ბატონი არჩილის დუეტი გიორგი მოგვასმენინოს კავკასიურ სახლში. მადლობა, მადლობა. გიორგი გასას მომელი რიონისა დედებულა ხარალე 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 იმ კასრა უთხრა რომელიც ერთხელ არა დიდებულა ხარალე სამარე უთქმელი დიდი დარდია ნათქვამი ხარი არალე ჯერ ჯერ
შიდაც გვახედე არალე არი გარალე ზოგი სიმდიდრ დამტკბარა ზოგსკი სიმდიდრე ახელე Ну, зиярек, мне. Салам.
როცა თქვენ გამოდიოდით რადიოთი ოთუმერ შემდეგ ტელევიზია რომ აი ფაზი მე იმის სახე როგორი ახტაცებული ჩემი კლასელია ისეთი ხარვით იყო და ხომ რა ვიცი თქვენი კლასიდან მე ვიცი რომ ბევრი შეიძლება აი ასე არ ჩანს საზოგადოების ფონზე დღეს როგორც გამოჩენილი მეცნიერი თქვა გამოჩენილი ადამიანი მაგრამ მე მჯერა რომ ყველა მასა კაცურად ცხოვრობს თქვენ ესეთი კოლექტივი ხონდა ის იმ პერიოდის ხალხი სხვა ხალხი კი კი რა ვიცი აი ეს მჯერა და სხვანაირი განცდა ჰქონდა თავისი სამშობლოსის თავისი ქვეყნის თავისი ადამიანობის თავისი მეგობრის შვილის რა ვიცი სანდო იყო ეს ხალხი ესე რომ ვთქვა რა დღეს არის ზოგადად შეიძლება ვერენდო ადამიანი შეიძლება შეზღუდე ცხოვრობა ვერ გაიგო ვინ არის რა ჩვენ აი როგორ გითხრათ რაღაცნაირი სიყვა მეტი სიყვარული ჰქონდა ну это не так ახალ გაზეთს მაგრამ ეს დაიკარგა ჩვენში აი ეს სიტყვა დაიკარგა რასაც ყველა გრძნობს თქვენს ინტერესში რატომ უყარხართ თქვენ დღესაც ხარს იმიტომ რომ თქვენგან მოდიოდა აი ეს სიწრფე აი ეს სიხარული ის სიმშვიდე აი აუცილებლობა რაც ადამიანს შეიძლება არა მარტო იმიტომ რომ თქვა თქვენ ჩემი მეუღლის კლასელი ხართ და ამიტომ არ თქვა ამიტომაც რაც აკურველია მაგრამ იმისთვის რომ თქვენ მარტო სათაყვანებელი ადამიანი ხართ დიდი მადლობა იმისთვის რომ თქვენ დღემდე მოყოლეთ. დიდი მადლობა იმისთვის რომ თქვენ დღეს შეგიძლიათ მეც და ჩემნაირ ადამიანებსაც მოვფინოთ სიმშვიდე, რაც ჩვენ ასე ძალიან გვაქვს. აი გამიცოცხლოთ. მე დღეს თქვენ მაჭუქეთ ჩემი ბავშვების ბედნიერი წლები. ალბათ თქვენს. აი შეგვიძლია მაყურებელთან გამოვიდეთ. მადლობთ ერთხელ კიდევ მე მეტი არაფერი არ შემიძლია გითხრათ. ეს შეიძლებაიც ხარს დღესაც შეიძლება და ამიტომ თქვენ უფლება არ აქვთ რომ რაღაც სპანერის სერდიანი განწყობა კონდეს დიდხანს უნდა იცოცხლოთ ყოველ შემთხვევაში მე გესურვებ რომ კიდევ დიდხანს დაგემშვენებინოთ ჩვენი ქვეყნის კაბადონი გარანტია ძალიან და ასე იზას ვიცით ნამდვილად უნდა იცოცხლოთ არა ვისაც უნდა მეღვაცოცხლოთ უნდა იცოცხლოთ და ჩვენ ყველას მარტივს ის რომ ხელი შეგიძლოთ იმაში რომ თქვენ მართლაც მიცოცხლოთ რომ თქვენი თან ადამიანები დღეს ნამდვილად ჭირდება საქართველოს ისე თქვენ თუ დაუგობრებით ისეთ გზისგან თორეს უნდა ძალიან ნამდვილად შეგიძლიათ გაიხარეთ უღრმესი მადლობა უღრმესი მადლობა Yavrur da ki yavon rakhsigi mahero Kavaristan yadom vardisadam zispero Nuzuhar kagak sendara sakedam sakhvedi Ule tabi erhati bot felicidad sakhveri Chena norshi da sei nogo beki mano shilisi Ore ta vir ta ti bo sa ore da ta vilisi Vasa lo khersi da da shli tum bi da noz gas kheri Mo mana zek sheni sa kheri da tole bi chanj kheri Kese fikrebs gada uşe tut bilisiz mzez biya Devri kusunu da gadevne devri sarmu geçiya Devri kusunu da gadevne devri sarmu geçiya Ver vogi sarme bakan zehru gamu meziya იქნებს ვაზე გადამწვანე სხვაზე გელავდე რა თარგი ყვარვარ ჩემი ლექსი რა ყოველთუ მეატრა Tobi var var adına bir bir adama tavaziyanım Tu kimi kanır adım zine, hiç ödemem ziyanım Kema var çılav tavali hanım Turistan aziyarım
ღმერთის ხესთან შეგამჩნიე აივნიდან. ვერსებოდი მოკრებას კი ლავამდი, შეღმანთელი აივნიდა, ჩაივნიდა. ვერშელოდი და შენსა ბედმთან მოდი, შეღმანთელი აივნიდა, ჩაივნიდა. ვერშელოდი და შენსა ბედმთან მოდი. Sam sam abzen na bobi biz tavi bilen na biz hilat musim cimet samledi chamledi gaiketi gagekide chamukci da shens na kvales mevlebi chamledi gaiketi gagekide Чамовчий даше знаколе себе в лебе. Рагамай скончев тут аз ще мучити, Брана с хлобан цаданья тут еби. Мешенце мусула зроми цвоте киде усти, Da bichev da magrat chave hudegi Meshens mos vas paramitsa tekide usdi Da bichev da magrat chave hudegi Tut is khasan shegam chiniye ayridan Lamit milan mukrapas krom namudi Jirandeli ayuli da chayuli da Vekshvelodi da shensavidam nanamudi Jirandeli ayuli da chayuli da Vekshvelodi da shensavidam nanamudi ძალიან დიდი მადლობა სუყოლას დღევანდელი თბილის აღამოსთვის, რომ მოგზანდით. Тქვენი ენერგია ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენი ხარდაჭერა. მე მაპატიეთ რომ ამას ისე მერეკო. მე თქვენ ფარადეც უყურეს. დიდი მადლობა ნაშენ დიდი მადლობა. დიდი მადლობა. Кисмент. А я ж маю те. А, титул на чеку гетвут. იხარეთ. მინდიაშვილი იყო თქვენი მეუღლე ჯარა. დებიამ ყადა მინდიაშვილი. საერთოდ გვარი არის იშვიათი. ამ გვარში ცუდი ადამიანი არ არსებობს. ესეა, ესე. არ არსებობს ცუდი ადამიანი მაგვარში. Ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი.
სამოსელი. იხარეთ, იხარეთ.